სიმართლე ბატონებო, სიმართლე და მხოლოდ სიმართლე გადაგვარჩენს ჩვენც, ჩვენ ერთსაც, ჩვენ ქვეყანასაც. და მოგვიტანს ისევ იმ ოქროვან ხანას, რომელიც სიმართლეთ მოვიდა სხვათა შორის. დავით აღმაშენებელმა სიმართლე თავის მამას უთხრა. ცოცხალი იყო ის კაცი, როცა ჭკვიანი ხალხის ბევრი იყო სამეფო კარზე და გადააყენეს. და ის ახალგაზრდა ბიჭი დანიშნეს. შენ აღარ შეგიძლიაო, წადინადირე იქე იფეო, აგერო. და გიორგი ჭყონდიდელმა, დავით აღმაშენებელმა, გიორგი ათონელმა, არსენ იყალთოელმა შექმნეს ისეთი ძლიერი გუნდი, რომელმაც ეროვნული მუხტი მისცა ქართულ სახელმწიფოს. წიგნობა რთ უხუცესი, ზოგს გონია ბიბლიოთეკარი. გონება მართავდა საქართველოს. წიგნობრობა მართავდა. ჩვენ კი უწიგნურთა თაობას ვქნით. ერთ ადგილას თქვი, უწიგნურთა თაობა მოდის მეთქვი და მეთქრა ზესა კაი ფორმულობოზე. ფორმულა კი კაია, მაგრამ სამწუხარო ფაქტია ეს. წიგნი აღარ არის ილიას უძახიან, ილია წერეთელი. აკაკის აკაკი ჭავჭავაძე. მე ვარ თვითონ მომსი, აგერ წადით და მუზაროა, რა ქვია, მერაბ ბერძენიშვილის. როგორ მოხდა ეს ფაქტი, გეტყვიან. აი რა სკოლა მივიღეთ. ჩვენი შვილები, შვილიშვილები ისე იზრდებიან, რომ სახელი და გვარი არიციან უკვე ჩვენი დიდი წინაპრების. რა ვიცი, აბა რა ქვია მას. ეხლა ეს იმასა, რომ ამერიკას ვისაც ცოტა განათლება აქვს, არ ახსოვდეს ჯორჯ ვაშინგტონი, ან აბრაამ ლინკოლნი, ან თომას ჯეფერსონი. არ რაღაცას ილია ვიტყვი ხოლმე. რატო ამერიკა იყოს რაღაცას ვაშინგტონია? რა სიბრი ყია რაღაცას ილია? ილია ზუსტად ეხლა გვინდა იაკობ გოგებაშვილმა ბწყინვალე თქვა. იქნებ არც ერთ ერს არ დასჭირდეს 1015 წელია. თავისი გენიოსი წინაპარი მომავალში ისე, როგორც ილია ჭავჭავაძე ქართველ ერს. აბა რაში დაგჭირდეთ? მკახური არ იქნებოდეს არ იყოს. რაში ვიყენებ? ხო. იმას ამდენი ნავსარი რაში გამოიყენავ? მიხარო იყო საბნელში. ბალში. და ვერც ათენას ვერ უპასუხა. აი ესეთი სიბრი ყვევი გვემართება. ახან ის ხარო დაფიქრდები, აი სახელმწიფოს მეტყვი ხოლმე რა თავს იკლავ კაცო. ხო წერმა ეს შენ უნდა. რა ვი სპეციალურად ხარ ვაკეთებთ ამას ეს. ვიღაცა ხარ გვაბრიყებს. იმ ტერტერასი არ იყოს ამირანე რო გააბრიყვა და არ ტყმევინა. უმიზნო ხეტიალით ტყეში კრუგები. და მე უსუფმა ვუთხრა რა გონი. ვერ გაგიგია ამირან. არ გამარჯვების ნიშანი. ისე იმ ადგილს მოведით, სადაც დავკარი ის არის. აი ეს გვემართება, მეგობრებო. ერთი და იგივე წრეებს ურტყავთ. ეს 20 წელია და მეტი. კარგი რა, თავი ხო გამე, მაგრამ გეჟურაცოები ხო არა ვართ, ეს?